ისრაელის ელჩომ საქართველოში ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის 64 იუბილე აღნიშნა. დამოუკიდებლობის დღე რესპუბლიკისათვის მთავარი ეროვნული დღესასწაულია, რომელიც 1948 წლიდან ქვეყნის სახელმწიფოებრიობის გამოცხადების პატივისცემად აღინიშნება. სასტუმროს შერატონ მეტეხი პალაში გამართულ ღონისძიებაზე სპეციალურად ამ დღისთვის ისრაელიდან ჩამოსულმა ჯგუფმა გაიამ კონცერტი გამართა. ღონისძიება საქართველოს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების დიპლომატიური კორპუსისა და ებრაული თემის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის 64 იუბილეს. ჩვენ ძალიან ბედნიერი ვართ, რომ ასეთ განვითარებულ და დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობ. ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ასეთი საზეიმო დღე ჩვენს ქართულ მეგობრებთან ერთად აღნიშნოთ. შესანიშნავი დღეა ჩვენი მოძმე ერის ებრაელი ხალხის ცხოვრებაში, მათი ეროვნული დღესასწაული, ჩვენი სულდაგული უერთებით იმ მილოცვას, რომელიც არაერთი იქნება დღეს გაჟღერებული.